აჭარას ბუნებრივი აირის მიწოდება სრულად ხვალ საღამოს აღუდგება გაზმომარაგების შეზღუდვა როგორც სოკარ ჯორჯია გაზი აჭარას მენეჯმენტში აცხადებენ ცენტრალურ მაგისტრალზე სარეაბილიტაციო სამუშაოებს უკავშირდება. ამ დროისათვის აჭარას ბუნებრივი აირი არ მიეწოდება. თავდაპირველად მომარაგება მხოლოდ კომერციულ ობიექტებს შეუწყდა, თუმცა წნევის ვარდნის გამო კომპანიამ გაზმომარაგების შეწყვეტის გადაწყვეტილება სხვა მომხმარებლებისთვისაც მიიღო. სარეაბილიტაციო სამუშაოები იმერეთის რეგიონში ცენტრალურ მაგისტრალზე მიმდინარეობს. კომპანია მოსახლეობას ურჩევს ამ დროის განმავლობაში გაზი ონკანები დაკეტილ მდგომარეობაში დატოვონ. საქართველოს გაზის ტრანსპორტირების კომპანია და შპს აჭარა ბუნებრივი აირი დღეს ატარებს ერთობლივ სარემონტო სარეაბილიტაციო სამუშაოებს გაზის ცენტრალურ გასადენზე. ბოდიშს მოუხდით ჩვენს აბონენტებს, ჩვენი მხრიდან ყველა ზომა იქნა გატარებული, რომ ეს არ მომხდარიყო, თუმცა ქსელში წნევის ვარდნების გამო მოგვიხდა ბუნებრივი აირის გათიშვა. ბუნებრივი აირი აღუდგებათ მოსახლეობას დღის მეორე ნახევრიდან და სრულად აღუდგება ხვალ დღის ბოლომდე.